Google დღეისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საძიებო სისტემაა, თუმცა მისი სწორად გამოყენება მოსახლეობის 96%-მა ჯერ კიდევ არ იცის. დღეს ჩვენ გთავაზობთ ხუთ ხერხს იმისთვის, რომ ინფორმაციის მოპოვების პროცესი ბევრად უფრო პროდუქტიული იყოს. როგორ ვიპოვოთ ზუსტი ფრაზა? ოპერატორ ბრჭყალების მეშვეობით თქვენ ზუსტი ფრაზის მოძებნა შეგიძლიათ. ჩასვით სიტყვა ან ფრაზა ბრჭყალებში და Google მოძებნის იმ ვებგვერდებს, სადაც ზუსტად ეს ფრაზებია მოცემული. როგორ ვიპოვოთ ციტატა, რომელშიც სიტყვაა გამოტოვებული? თუ დაგავიწყდებათ სიტყვა ციტატაში, ჩასვით მთელი ციტატა ბრჭყალებში, გამოტოვებული სიტყვის ნაცვლად კი ვარსკვლავი დაწერეთ. ციტატა დავიწყებულ სიტყვასთან ერთად მოიძებნება. როგორ ვიპოვოთ დოკუმენტი, რომელიც კონკრეტულ სიტყვას შეიცავს? სასურველ სიტყვას წინ პლიუსი უნდა დაურთოთ და არ გამოყვეთ იგი სპეისით. ძებნაში დაურთეთ რამდენიმე აუცილებელი სიტყვა. როგორ ვეძებოთ გარკვეულ საიტზე? ამისთვის გამოიყენეთ ოპერატორი საიტი. მითითებული სიტყვის შემდეგ აუცილებლად დაურთეთ ორ წერტილი. როგორ მოვიძიოთ ინფორმაცია გარკვეულ ენაზე? ოპერატორ ლენგის მეშვეობით გარკვეულ ენაზე ინფორმაციის მოძიება სრულიად ადვილი შესაძლებელია. აკრიფეთ ლენგ, დასვით ორ წერტილი და დაწერეთ ენა, რომელზეც დოკუმენტს ეძებთ.